მირკმა ანუ მიგებება უფლისა 12 საუფლო დღესასწაულთა შორისა. ეს არის დღე, როდესაც ახალშობილი უფალი იესო ქრისტე იერუსალიმში მიიყვანეს წესისაებრ ჯულისა. ვინაიდან ასეთი წესი იყო, ასეთი ტრადიცია იუდეაში, რომ ყოველი შვილი, განსაკუთრებით პირმშო, აუცილებლად დედას უნდა მოეყვანა ტაძარში, რაც ნიშნავდა იმას, რომ ეს შვილი იყო შეწირული ღვთისათვის. მოგეხსენებათ იუდეველთა ოჯახებში პირველი შვილი იყო ხოლმე შეწირული ღვთისათვის და ისინი ხშირად ხდებოდნენ ძველი აღქმის ბერები, ანუ ნაზორეველნი. დაი ამ დღეს მართალმა იოსებმა ყოვლადწმიდა დედა ღვთისმშობელთან ერთად მოიყვანეს 40 დღის ღრმა იესო იერუსალიმის ტაძარში, სოლომონის ტაძარში. ლუკას სახარების მიხედვით მირქმის დღესასწაულთან დაკავშირებით აღსრულებულ ლიტურგიას რომ იკითხება, მას გამოეგება მოხუცებული ღვთისმსახურის სვიმეონი, რომელსაც უფლისგან ნაუწყები ჰქონდა, რომ ვერ იხილავდა სიკვდილს უფლის ხორციელ მოსვლამდე. წერია სახარებაში, რომ მართალი იყო სვიმეონი და წერია, რომ სული წმიდა იყო მას ზედა. თავისი ღვთისმოსავი ცხოვრებით გამოირჩა სვიმეონი. ამ დროისათვის სვიმეონი 360 წლის იყო. იგი ცხოვრობდა თითქმის 4 საუკუნე ამ დედამიწაზე იმისათვის, რომ ეხილა თავისი თვალებით დაბადებული მესია. შეგახსენებთ იმასაც, რომ სვიმეოღვთის მიმრქმელი იყო იმ 70 მთარგმნელთა შორის, რომელთაც პტოლემეოს მეფის მეფობის ჟამს თარგმნეს წმიდა წერილი ბერძნულ ენაზე. და აი სვიმონ შეხვდა ისაია წინასწარმეტყველის წიგნი, რომელშიაც არის სიტყვები: აჰა, მიუდგეს ქალწული და შვას ღრმა. იფიქრა სვიმეონმა, რომ შეცდომა იყო, რომ ქალწული ვერ შობდა ღრმას და გადაწყვიტა ბერძნულად სხვა სიტყვა ქალი დაეწერა. და იმაშინ, როდესაც მან დააპირა ამ სიტყვის ჩაწერა, ანგელოსმა გაუჩერა ხელი და უთხრა მას, რომ ვინაიდან მან არ ირწმუნა, იგი ცოცხლებდა მანამ, ვიდრე არ იხილავდა თავისი თვალებით სწორედ ქალწულისაგან შობილ მაცხოვარს. და აი ეს დღე დაუდგა სვიმეოღვთის მიმრქველს. იგი 360 წელიწადი ელოდებოდა ამ დღეს, ელოდებოდა ლოცვით, სასოებით, ყოველ დღე მოდიოდა სოლომონის ტაძარში, უკვირდათ იერუსალიმის მაცხოვრებლებს. სად ჰქონდა მას კიდევ ძალა ასეთ მოხუც, ასეთ წელში მოხრილს, რომ ტაძარში ევლო ყოველ დღე? აკი აღარავის აღარ ახსოვდა იერუსალიმში თუ რამდენი წლის იყო სვიმეონი. სვიმეონი ცხოვრობდა, იბადებოდნენ იუდეველები, იზრდებოდნენ, ხუცდებოდნენ და კვდებოდნენ. სვიმეონი კი განაგრძობდა ცხოვრებას. იგი დაღლილი იყო ამ ცხოვრებით, დაღლილი იმიტომ კი არა, რომ ფიზიკური ძალა გამოელია, არა, სული წმიდა იყო მას ზედა, წერია წმიდა წერილში და ჩვენ შეგახსენებთ, რაც ნიშნავს იმას, რომ მადლშემოსილი გახდა სვიმეონი. მან უკვე იცოდა, რა იყო ღვთის მადლი, იცოდა ამ ქვეყნიური ამაოება, იცოდა, რა იყო მარადიული ცხოვრება. ამიტომაც უჭირდა მას ყოფნა ამ დედამიწაზე, ისევ როგორც უჭირს ყველა ღმერთშემოსილ და ღვთის მადლ მონიჭებულ ადამიანს.
მან ხელში აიყვანა საღვთო ჩვილი, რადგანაც მაშინათვე იცნო ღრმა უფალი. მიუხედავად იმისა, რომ იგი სრულიად შეუფერებელ სახვევებში იყო გამოხვეული და მისი სიღარიბის გამო ჩვეულებრივი კაცობრივი თვალი ვერც კი მიხვდებოდა, რომ ახალშობილი განკაცებული ღმერთი იყო. სვიმეონთან ერთად ტაძარში იმყოფებოდა ანა ფანოელის ასული, რომელსაც მაცხოვრის ტაძრად მიყვანებისას განსაკუთრებული ისტორიული მისია დაეკისრა. მახარებელი მიუთითებს მის წარმომავლობას. ანა წინასწარმეტყველი 7 წელი ცხოვრობდა მხოლოდ ქმართან. ძველი ტრადიციის თანახმად ებრაული ერში ქალწულებს ათხოვებდნენ 14 წლის ასაკში. 7 წლის შემდეგ ის 21 წლის იქნებოდა. ამის შემდეგ ის 84 წლამდე იყო ტაძარში, არ განიშორებოდა ტაძარს და დღე და აღამ ემსახურებოდა მას. გარდა ამისა, მახარებელი მიუთითებს ასევე იმ ღვაწლზეც, რომელსაც ის ეწეოდა. ის გამორჩეულად ლოცულობდა და მარხულობდა. ლოცვა ღვთისაგან ითხოვდა ძალებს, რომლებითაც ხდებოდა შემდეგ მარხვა. მარხვა კი განწმენდა ლოცვას. ძველი ტრადიციის თანახმად ორის მოწმობა იყო საჭირო იმისათვის, რომ დამოწმებულიყო რაიმე ნიშანი. ანა წინასწარმეტყველი მოუწოდებდა იქ მყოფ ხალხს და ახარებდა იმ მესიის შესახებ, ხსნელის შესახებ, რომელიც მოყვანილი იყო ტაძარში. ქალწულმა მარიამმა, მიუხედავად იმისა, რომ მას როგორც უფლის რჩეულს განწმენდა არ ჭირდებოდა, ბოლომდე აღასრულა სჯული, რათა ყველასთვის ესწავლებინა, რომ მორჩილება უმთავრესი სათნოებაა. იგი არ გაამპარტავნებულა თავისი სიწმინდის გამო, არამედ ტაძართან მიახლოებისას წესისაებრ იქ შეჩერდა, სადაც ჩვეულებრივი მელოგინეები დგებოდნენ ხოლმე. ყრმის შობიდან მე-40 დღეს დედა მიდიოდა ეკლესიაში ყრმასთან ერთად მსხვერპლის შესაწირად. ეს მსხვერპლი განსაწმენდელ მსხვერპლად ითვლებოდა. ხოლო თუ შობილი იყო ძე და თან იყო პირმშო, ასევე უნდა შეეწირათ მისთვის გამოსასყიდით. ეს გამოსასყიდი დადგენილი იყო ძველი ტრადიციის თანახმად, როდესაც ღმერთმა ებრაელი პირმშოები გადაარჩინა ეგვიპტეში მათი მონობიდან გამოხსნის დროს. ხოლო რადგან მოგვიანებით ლევიტელები იყვნენ დადგენილი ტაძარში მსახურებრად, ამიტომ ყოველი ძე, რომელიც ითვლებოდა ღვთის შეწირულად, უნდა გამოსყიდულიყო. გამოსასყიდთან ხაზს შეადგენდა 5 ვერცხლი. ხოლო მსხვერპლი ღარიბი ოჯახებისათვის იყო 2 ქვრიტი, ან 2 მტრედი. მსხვერპლის შეწირვა ხდებოდა შემდეგნაირად. ერთის კისერი გაიჭრებოდა, ჯამზე შეგროვდებოდა მისი სისხლი, ხოლო მეორის ფრთები ჩაეწებოდა ამ სისხლში და ის გაიშვებოდა. ორივე შეწირულად ითვლებოდა, მაგრამ ერთის სიკვდილით გამოხსნილი იქნებოდა მეორე. ეს მსხვერპლი მოასწავებდა მაცხოვრის გამოხსნელ მსხვერპლზე. სვიმეონის სიტყვები და შენ სულსაცა განვიდეს მახვილი, რომლითაც მან მარიამს მიმართა, არის წინასწარმეტყველება იმ სამომავლო ტანჯვაზე, რომელიც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს თავისი მხოლოდ შობილი ძის, კაცთაგან დევნის, მისი ჯვარცმის და სიკვდილის გამო ელოდა. ღვთისმსახურების მართმადიდებლური წესის მიხედვით, მირქმის დღესასწაულზე, როგორც საუფლო და განსაკუთრებით სასიხარულო დღეს, ღამისთევის ლოცვა აღესრულება. მსახურების ეს წესი საკმაოდ ხანგრძლივია და უძველესი დროიდან მართლაც ღამისთევით სრულდებოდა. თუმცა დღეს გარემო პირობებიდან გამომდინარე, ერის ეკლესიებში ღამისთევის ლოცვა დღესასწაულის წინას აღამოს აღესრულება. ის ტიპიკონურად კლავად სამი მსახურების, მწუხრის, ცისკრისა და პირველი ჟამნის შეერთებას ითვალისწინებს. დილით კი მას წმინდა ლიტურგია მოსდევს. ათ განუტევე მონა ის შენი მეუფეო მშვიდობით. ეს არის ის სიტყვები, რომელსაც ყოველ დღე მწუხრზე გალობელთა გუნდი ეკლესიაში. მირქმის დღესასწაულის წინა დღეს აღსრულებული ღამისთევის ლოცვის მწუხრზე სამი საწინასწარმეტყველო იკითხება. პირველი საწინასწარმეტყველო მოტანილია ძველი აღთქმის მეორე წიგნიდან, რომელსაც გამოსვლათა ეწოდება და მოსე წინასწარმეტყველის მიერ ებრაელი ერის ეგვიპტიდან გამოსვლაზე მოგვითხრობს. მეორე საწინასწარმეტყველო მოტანილია ესაიას წიგნიდან. წმინდა მამების აზრით ეს ეპიზოდი განსაკუთრებულად უკავშირდება მირქმის დღესასწაულის შინაარს. აქ გადმოცემულია ესაია წინასწარმეტყველის ხილვა, რომელმაც იხილა ღვთის საყდარი გარშემორტყმული ანგელოს და უმაღლესი დასის ქნილებებით, ანუ სერაფიმებით, რომლებიც გალობდნენ. წმინდა არს, წმინდა არს, წმინდა არს უფალი საბაოდ, სავსე არიან ცანი და ქვეყანა დიდებითა მისითა. ამ ხილვაში წინასწარმეტყველმა იხილა თავად უფალი, ხოლო ერთ-ერთმა სერაფიმმა ღვთისსაკურთხევლიდან აიღო ნაკვერცხალი და განწმინდა მისი ბაგე, რათა ღმერთს ხალხის წინაშე საქადაგებლად წარეგზავნა ესაია.
ეს ეპიზოდი ბიბლიიდან იკითხება იმის გამო, რომ ესაიას მიერ საყდარზე ხილული ღმერთი წმინდა ეკლესიის მიერ შეიცნობა როგორც უფალი იესო ქრისტე. მესამე საწინასწარმეტყველო ასევე ესაიას წიგნიდან არის. აქ მოთხრობილია ყველა იმ უბედურების შესახებ, რომელიც მოელოდა ძველ ეგვიპტეს. ესაიას წინასწარმეტყველების მიხედვით, ბოლოს ეგვიპტე მოექცევა უფლისკენ და ეგვიპტელთა შორის გაჩნდებიან ადამიანები, რომლებსაც შეეძლებათ შესწირონ მსხვერპლი ძღვენთა და აღუთქვამდნენ აღთქმათა უფალსა და აღუსრულებდნენ. როგორც ცნობილია, ქრისტეს შობის შემდეგ ეგვიპტეში მეოთხე საუკუნიდან ცხოვრობდნენ მეუდაბნოე მოღვაწეები და ყვაოდა მონაზვნური ცხოვრება. ეს საწინასწარმეტყველო მიგებების დღესასწაულზე იმისთვის იკითხება, რომ უფლის ტაძრად მიყვანების შემდეგ ძალიან მალე მართალი იოსები იძულებული გახდა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელთან და ღრმა იესოსთან ერთად ეგვიპტეში გაქცეულიყო. წინასწარმეტყველებაში ნათქვამია: უფალი ზის ღრუბელსა ზედა სუბუქსა და მოვალს ეგვიპტეს და შეძრნეს ხელით ქმნულნი ეგვიპტისანი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჰეროდეს მძვინვარებას განრიდებული ღრმა უფალი მართლაც ღრუბელზე უსწრაფესად აღმოჩნდა ეგვიპტეში. ძველი გადმოცემა იუწყება, რომ იქ სადაც წმინდა ოჯახი გამოჩნდა, იმხობოდნენ და იმსხვრეოდნენ კერპები. უფლის იქ მისვლა იყო ნიშანი მოახლოებული გადარჩენისა და ცათა სასუფევლის დადგომისა. ყოველივე ამას წლების შემდეგ მოციქულთა ქადაგება და შემდგომში მონაზონთა დაუცადებელი ღვაწლი მოჰყვა. მირქმის დღესასწაულის ცისკარზე კიდევ ერთხელ ცხადდება დღესასწაულის არსი. წმინდა ეკლესია განგვიმარტავს, სჯული მოასწავებს, რომ ყოველი პირველ ნაშობი უფლისაგან წმინდად არის წოდებული. სწორედ იესო ქრისტე ძეღვთისა არის კრავი ჩვენი ცოდვებისათვის, რომ ევნო და გამოხსნა მოუტანა კაცობრიობას.